მოგესალმებით შემოკარგებო ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის სტუმრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როგორი იქნება ახალი წლის პირველი თვე? როგორიც იქნება პირველი თვე? უმეტეს შემთხვევაში ის გაგრძელდება ხოლმე მთელი წელი. მოდით აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანს. როგორი იქნება პირველი თვე? ახალი წლის პირველი თვე. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. თუ გინდა დავა კონკრეტოთ, მოდით 2022 წლის პირველი თვე, იანვრის თვე. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ, რა მოაქვს იანვრის თვეს თქვენთვის. როგორი თვეც იქნება პირველი თვე, წელიწადის პირველი თვე, და როგორი განწყობითაც იქნებით აი ეს დაგებედებათ მთელი წლის განმავლობაში. აბა ვნახოთ, ვნახოთ აბა როგორი განწყობით იქნებით თქვენ და რას გთავაზობთ 2022 წლის იანვარი. რას გთავაზობთ? ვნახოთ. ინფორმაცია დაფარულია. ვნახოთ აბა რაშია საქმე, რა ინფორმაციას ფარავს, რა ინფორმაციას ინახავს. აბა ვნახოთ პირველი თვე. რა მოაქვს ამ პირველ თვეს თქვენთვის? თქვენთვის რა მოაქვს? ერთი წამით გრახდებ. აი. ეს თქვენ მიყვებათ ეხლანდელი წლის რაღაცა სიფთხილეები და შიშები. რაღაცით შიშით დგახათ, რაღაცის მიმართ, რაღაცა საქმის მიმართ, ვიღაცის მიმართ. თქვენ გაგყვებათ ეს განწყობა მომავალ წელშიც, მომავალ წელს. აბა ვნახოთ, აი აქ ჩანს ცხრიანი კვერთხები, თქვენი მონდომება ჩანს, რომ უკეთესად იყოთ რაღაცა სიტუაციაში, რაღაც უკეთესობისთვის იბრძვით. და ეს არის თქვენი ჩანაფიქრი, რომ მომავალი წელი იყოს აი ამ თქვენი ჩანაფიქრების ასრულების წელი. თან ძალიან ფრთხილობთ. აბა ვნახოთ, აი ნახეთ, კიდევ ამოვიდა მეორე გამაფრთხილებელი. ესეც მეტი სიფრთხილისკენ მოგიწოდებთ და დიპლომატიისკენ, იმისათვის რომ თქვენ იყოთ წარმატებული მომავალ ახალ წელს, მთელი წელი 2022 წელს. თქვენგან ითხოვს სამყარო რაც შეიძლება მეტ სიფრთხილეს და მეტ სიბრძნეს, დიპლომატიას და სერიოზულობას. აგრეთვე არ არის გამორიცხული, რომ ჯანმრთელობასაც უნდა მიხედოთ, ჯანმრთელობის პრობლემა. აბა ვნახოთ კიდევ, ვნახოთ კიდევ, კიდევ. აი ამოვიდა წარმატება, ფინანსური წარმატება ჩემოკარგო, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ფინანსური წარმატების საკითხი. გაწონასწორებულობა, პარტნიორული რაღაცა ურთიერთობა ამ ფინანსებთან დაკავშირებით. მშვენიერი კარგი არკანი ამოვიდა. შემდეგ, აი ნახეთ თქვენი სიხარული, როგორც ბავშვს ისე გიხარიათ, მაგრამ ნახეთ აქ არის წყალქვეშა დინებები, სადაც თქვენ უნდა იყოთ ფრთხილად. როგორც გითხარით, აი აქ მოითხოვს სამყარო, მოითხოვს თქვენგან სიფრთხილეს, რომ ფრთხილად გადადგათ ნაბიჯები, დინჯათ, მეტი დიპლომატია და მეტი სიფრთხილე. არ უნდა გაგეხარდეთ რაღაცა, აი როგორ გითხრათ ეს, თუ შემოგთავაზებენ დაუშვათ ლამაზად შეფუთულ საჩუქარს ხომ, ესევე არ აღფრთოვანდეთ. ჯერ გახსენით, ნახეთ, ჩაიხედეთ და რას გთავაზობენ, ხო? მე ამას ზოგადად გეუნებით. ასე უნდა მოიქცეთ ყველა საქმეში. არენდოთ არავის, აი ასე უნდა განვლოთ თქვენ მომავალი 2022 წელი. მოდით ნახოთ აბა პირად ურთიერთობებში როგორ გაგიმართლებთ. პირად ურთიერთობებში, პირად ურთიერთობაში შეიძლება ჩანდეს აქ ოჯახი, ოჯახის სიტუაცია, ოჯახში მშვენივრად კარგად ხართ.
აი ნახეთ, მტკიცეთ, მტკიცე კარგი სტაბილური ურთიერთობა. ეხლა ნახეთ რა ხდება. ჩემი არხი გამოწერილი აქვს 5000 ადამიანზე მეტს, ხო? მე ვერ გეუბნებით, რომ ეხლა ეს ყველაზე რეზონირდება. რა თქმა უნდა, შეუძლებელი რომ ეს ინფორმაცია ყველაზე რეზონირდეს. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზედაც ვსაუბრობ. ესე იგი, აქ ჩანს უფრო დაოჯახებული ადამიანი, სადაც ჩანს სტაბილური ურთიერთობა. სტაბილური ურთიერთობა. აბა ვნახოთ, ვინც არ არის დაოჯახებული, მათვის რა ინფორმაცია აქვს, ვინც არ არის დაოჯახებული. მათვის ამოვიდა ესევე პარტნიორული ურთიერთობა, დიდი სიხარული, დიდი ემოციები. ახალი კარგი ურთიერთობის დასაწყისი. ახალი კარგი ურთიერთობის დასაწყისი, ეს არის გულების თასი. პარტნიორი ამოვიდა ძალიან კარგი. აი ნახეთ, რასაოცარია მართლა. აი ნახეთ, ამოვიდა აი ესეთი, ვინც არ არის დაოჯახებული, მათთვის აი ეს ინფორმაცია ჩემოკარგებო, მათთვის. ტუზის კვერთხი ამოვიდა, ეს არის დიდი ლტოლვა, დიდი ენერგიები, სიყვარული, რომანტიული სიყვარული, აგრეთვე შეყვარებული მამაკაცი. ეს არის მათთვის ინფორმაცია, ვინც არ არის დაოჯახებული და ვინც არის შეყვარებული. არ არის გამორიცხული, რომ დაიწყოს 2022 წელს რაღაც ესეთი სასიყვარულო ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში, რომელსაც ექნება მშვენიერი გაგრძელება. მოდით ნახოთ ახლა ფინანსური თვალსაზრისით, ფინანსების მიმართულებით როგორ ხედავს. ფინანსური თვალსაზრისით როგორ ხედავს, აბა ნახოთ, სტაბილურობა და რაღაც სიტუაცია, რომელიც საჭიროებს განახლებას. განახლება საჭირო. აქ ამოვიდა მონეტების 10, რომელიც ნიშნავს უძრავი ქონების ყიდვას, რაღაც საქმეში გამარჯვებას, წარმატების მოტანას. მოკლედ ფინანსურად გაგიმართლებთ თქვენ, ვინც ახლა მისმენთ და ვისაც ენიშნება ახლა ეს ინფორმაცია. აი ნახეთ, კიდევ გაჟღერდება ასეთი ინფორმაცია თქვენთვის, თქვენს გურამდე მოვა. შეიძლება მოხდეს აი ამ ფინანსური თუ რაღაც თქვენი საქმიანობის უფრო გაფართოვება და თქვენ გფარველობთ. ესე იგი, აქ არის ესეთი სიტუაცია, რომ აი უმაღლესი არკანი მეფე გფარველობთ თქვენ ამ შემთხვევაში. და ამოდის აგრეთვე პარტნიორული ურთიერთობა აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით. შეიძლება თქვენთან ერთად იყოს კიდევ ვიღაც. მოდით ვნახოთ თქვენი განწყობი, თქვენი განწყობა როგორი იქნება. აბა ვნახოთ თქვენი განწყობა 2022 წელს. თქვენი განწყობა მაგალითად ენერგეტიკული თვალსაზრისით ვნახოთ თქვენი განწყობა, თქვენი ემოციები. თქვენი ემოციები, თქვენი განწყობა ვნახოთ, აბა როგორ ჩანს. თქვენ აი აქ ჩანს, ესე იგი, უფრო საუბრობთ თქვენ რაღაც საუბრებში ხარჯავთ დროს, დიდ დროს, გესმით, ვიდრე საქმიანობაში. აქ ამოვიდა რაღაცა პარტნიორული ურთიერთობა. არ არის გამორიცხული, რომ დაოჯახებასაც ჰქონდეს ადგილი 2022 წელში. არ არის გამორიცხული. რა შესანიშნავი კარტები ამოდის, რა კარგია. ნახეთ, წარმატება, ურთიერთგაგება, დღის გზაზე, ყველანაირად, პირად ურთიერთობაში, ოჯახში, ფინანსურად. 2022 წელი აი ვიღაცეებისთვის იქნება ძალიან ძალიან მაგარი. ნახეთ, თქვენი სიხარული, მაგრამ აქაც ამოვიდა აი ესეთი რაღაცა, რომ აი განვლეთ ეს გზა ძალიან ჭკვიანურად. შეიძლება მოტყუებას ქონდეს ადგილი, მაგრამ ზოგადად თქვენს მხარეს არის, აი ნახეთ, თქვენს მხარეს არის სამყარო, თქვენ სტაბილურად იგრძნობთ თავს. და აქვე ამოვიდა პარტნიორი მამაკაცი. ნუ ეს ამ შემთხვევაში მამაკაცი არ არის, უბრალოდ ამ შემთხვევაში ეს არის გამართლება, გამართლება რაღაცა საქმეებში. იმიტომ რომ აქ ამოვიდა ტუზის თასი და ეს ნიშნავს თქვენს კმაყოფილებას, სისავსეს, ემოციურ სისავსეს.
აი ნახეთ კიდევ დაფარული ინფორმაცია, რომელიც შეიცავს ძალიან ისეთ კარგ ნათელ ინფორმაციებს 2022 წლისთვის. ჩვენიერი ინფორმაცია მოდის და მოდის ვიღაცეებისთვის. ღმერთმა ქნას, რომ აი ასე კარგად ასრულებულიყოს და აი ვიღაცეები მართლა დაოჯახდებიან 2022 წელში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება ჩემო კარგო. ორმხრივი სიყვარული, ერთგულება და ბედნიერება. და კარგია. და რაც შეეხება, მოდით ახლა იცით რა დავსვათ, რა შეკითხვა. როგორ გაგიმართლებთ თქვენ ადამიანებთან ურთიერთობაში? აი ნახოთ, აბა ესე 2022 წელში. როგორ გაგიმართლებთ 2022 წელში ადამიანებთან, აი ურთიერთდამოკიდებულება, გაგება, ადამიანების თანადგომა? ზოგჯერ ძალიან გვჭირდება ჩვენ ადამიანების თანადგომა, ზოგჯერ კი არა, ყოველთვის საჭიროა. აბა ნახოთ. შვენიერია, აქაც არის გასაღები. ესე იგი, თქვენ იყენებთ აი რაღაცა ბერკეტებს, თქვენს დიპლომატიას და ეს არის აუცილებელი და მივესალმები მე პირადად ამას. ხალხთან ურთიერთობაში თქვენ იჩენთ პოზიტივს, სიყვარულს და აი ამ ოქროს გასაღებით, აი ამ რაღაცა საშუალებით თქვენ სარგებლობთ ძალიან მშვენივრად. უყვარხართ ადამიანებს, პოზიტივს თესავთ ადამიანებში, რატომაც არა, თქვენც პოზიტივს გასცემთ და ასეთივე პოზიტივს ღებულობთ. აი ნახეთ, გიმართლებთ აგრეთვე ფინანსური თვალსაზრისით, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, ფინანსური შემოსავალი გიმართლებთ ჩემო კარგო 2022-ში სასწაულად. ძალიან კარგი ინფორმაცია, ცოტა ისე გამოჩნდეს, აი ესე. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ, რომ იმუშაოს ამ ინფორმაცია. რაც შეეხება ჯანმრთელობას, აბა ვნახოთ. იანვრის თვეზე ვსაუბრობთ ჩვენ ხომ? იანვრის თვე, აბა ჯანმრთელობას როგორ ხედავს იანვრის თვეში? იანვრის თვეში ჯანმრთელობას როგორ ხედავს, აბა თქვენს ჯანმრთელობას? ო, ნახეთ, როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას იანვრის თვეში. ეს არის 10-იანის კვერთხები. თქვენ იქნებით აი გამწევი, ძალა გაქვთ, გამწევი ძალა, რომ ყველაფერი გადალახოთ და ძალიან მყარად გეხართ თქვენს ნიადაგზე, თქვენი საძირკველი, თქვენი ფუძე, თუ რაც არის. ჯანმრთელობა გიწყობთ ხელს, მოკლედ და კონკრეტულად ჯანმრთელობა. და ძალიან მიზანდასახული ხართ, კიდევ მინდა გითხრათ. ხო, კიდევ რა შეიძლება ვთქვათ? ვისაც მაგალითად ახალი სამსახურის დაწყება უნდა, აბა ვნახოთ, როგორი იქნება 2022 წლის 1 იანვარი. აბა ვნახოთ, რა ნიშნები გამოჩნდება მათთვის, ვისაც აინტერესებს ახალი სამსახურის დაწყება. რაღაც კარტი ჩქარობს, რაღაცას, რაღაცა ძველი მიდის თქვენგან. ძველი მიდის თქვენგან და ეს ძალიან კარგია. და აბა რა ახალი იწყება? ახალი რა იწყება თქვენკენ? ძველი უნდა გაუშვათ ჩემო კარგო აუცილებლად, იმიტომ არ გვჭირდება ძველი. და ამოდის კიდევ აი ეს ძალიან მეგობრულად არის თქვენთან, აი ეს საკითხი, ახალი სამსახურის დაწყება. ამაზე საუბარი გაქვთ და გინდათ ეს ახალი სამსახურის დაწყება ნამდვილად და ამოვიდა კიდევაც აი გზა, რომელსაც მიყავხართ, აი რაღაც ძალიან ისეთ კმაყოფილებამდე, ძალიან მოკლედ აღწევთ თქვენ შანაფიქრს აი ამ ახალ სამსახურთან დაკავშირებით. აი ესეთი ტუზე, მონეტების ტუზი ამოვიდა, ეს ნიშნავს ფინანსური გამარჯვება ფაქტიურად. აი ესეთი სიტუაცია. და კიდევ რა დაგვრჩა? მოდით, თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ 2022 წლის იანვრის თვეშივე. აბა ვნახოთ, პირველ თვეშივე, აბა რას გეგმავთ, რასაც გეგმავთ, აბა როგორ ხედავს ლენორმანი აი ამ თქვენს ჩანაფიქრს? როგორ ხედავს 2022 წლის იანვრის თვეშივე თქვენი ჩანაფიქრი? ძალიან ფრთხილად უნდა განვლოთ ეს იანვრის თვე ამასთან დაკავშირებით. ძალიან ფრთხილად ისევ ამოვიდა აი ესეთი სიძლიერე, თქვენი ძალისხმევა, თქვენი ენერგეტიკა ამოვიდა და რასაც თქვენ აპირებთ, ესე იგი იანვრის თვეში თქვენი ჩანაფიქრი.
სამყაროს თანადგომა. სამყაროს თანადგომა გაქვთ თქვენ ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, შემოკარგო. Და ნახეთ როგორ გიხარიათ. Და აი აქ კიდევ გეუნებით. ფრთხილად უნდა გაიაროთ რაღაცა გზა. რაღაცა გზა ფრთხილად გაიარეთ. Ацон დაწონეთ ყველანაირად. ყოველი ნაბიჯი ჯერ 10 ჯერ გათვალეთ და ისე გადადგით ნაბიჯები. აი ესეთი იყო ზოგადად 2022 წლის 1 იანვრის პროგნოზი თქვენთვის სხვადასხვა მიმართულებით. ასეთი ინფორმაცია მოგაწოდათ ლენორმანმა. მინდა გისურვოთ ბედნიერი ახალი წლის დადგომა, თქვენი ჩანაფიქრების ასრულება. როგორც თქვენ გნებავთ, აი ისე. Да, ჯანმრთელობა მინდა გისურვოთ, ბედნიერება, დაოჯახება და რა ვიცი, აი ყველაფერი კარგი, ყველაფერს კარგს გისურვებთ, შემოკარგებო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ ტაროს პერსონალურად გაშლა თქვენსავე კონკრეტულ, აი კონკრეტულ შეკითხვებზე, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. გარდა ამისა ვიდეოს ქვემოთ წერია ინფორმაცია, გაეცანით ამ ინფორმაციას. Да упро დაწურილებით ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ უშუალოდ ჩემთან დაკონტაქტების საფუძველზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.